Batumis Prambortis Klubis Vashta da Gogonata Asakobrevma Gundebma Mimdinare Cels Sakartvelos Eronul Championatshi Gaimarchves. Sportsmenebma Svadasva Kategoriashi Iasparezes da Zarmatebas Miagtsias. Sportsmenebsa da Mat Mtsurtnelebs Batumis Meri Shekhvda da Akhalgazrdebs Gamarchveba Miulotsa. Ნამდვილად დიდ წარმატებებს მივაღწიეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ასაკობრივ ჯგუფში, გოგონებში და ვაჟებში პირველი ადგილი ავიღეთ არის ის წვეში. მწვრთნელებმა, როგორც ვაჟთა, ისე გოგონათა, ძალიან მაქსიმუმი გააკეთეს, რომ აი ამ წარმატებებისთვის მიგვეღწიათ. ვულოცავ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ მადლობას გადავუხდი მწვრთნელებს, მათი დაუღალავი შრომის შედეგი არის ესეთი გამარჯვებები. Წელს ზოგადად ბათუმის მუნიციპალიტეტის სპორტულმა გუნდებმა სხვადასხვა მიმართულებით გაგვანებიურეს თავისი წარმატებებით, რაც ძალიან სასიხარულოა. სასიხარულოა ის, რომ ეს თანხა დახარჯული სპორტის განვითარებაზე და ამ თანხას მოაქვს საკუთარი შედეგები. ეს შედეგები გამოიხატება სწორედ ესეთი სასახელო გამარჯვებებით, როგორც ეროვნულ, ასევე საერთაშორისო ასპარეზობებზე.